მათე მახარებელთან ვკითხულობთ, რამე თუ სადაცა იყვნენ ორნი გინა სამნი, შეკრებულ სახელისა ჩემისათვის, მე ვარ მუნ მათ შორის. ეს არის ეკლესიის განმარტება ერთგვარი. მარტო ეს არა, მაგრამ ერთ-ერთი. ეხლა მეორე ლუკა მახარებელთან, აჰა ეგერა სასუფეველი თქვენშია. ეს მეორე ვარიანტი, ანუ ღმერთი არის ჩვენ შორისაც, როცა ქრისტეს სახელით ვიკრიბებით და ღმერთი ჩვენშიც არის, ანუ ეკლესია არის ჩვენი ერთობა და ტაძარი ვართ ჩვენ. და ეს ორივე ფაქტობრივად ერთი ეკლესიის საიდუმლოებაა. ქრისტე ჩვენში, ეს პირველი საიდუმლოებაზე გელაპარაკეთ და ქრისტე ჩვენ შორის ორივე ერთი ეკლესიის საიდუმლოებაა ფაქტობრივად და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქ ერთი ნიუანსი აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, რომ ესე იგი ჯერ ერთი რომ ეს ორივე საიდუმლოება ჩვენში არ რეალიზდა და ჩვენ ქრისტიანები არ ვიქნებით. ამ ორი საიდუმლოების აღსრულების გარეშე ადამიანი ნომინალურად იქნებოდა ქრისტიანი და ეს არც კი აქვს ქრისტიანობა და ასეთებს ქრისტესთან ერთობა ვერ ექნება და არ ექნება. და კიდევ ერთი ნიუანსი ამასთან დაკავშირებით, რომ ნახეთ, ქრისტე ჩემში, მე ხო უნდა განვიცადო და ქრისტე ჩვენ შორის. ქრისტე ჩვენ შორის ქმნის ობიექტურად ყველასთვის დასანახავად დოქტრინას, ცხოვრების წესს, სარწმუნოებრივს ქრისტიანულს, რომელიც ყველასთვის საერთოა. და ქრისტე ჩემში, ეს არის ჩემი პიროვნული უნიკალური განცდა ჩემთან ღმერთის ურთიერთობისა. და ეგ არის ძალიან დიდი მნიშვნელოვანი სიბრძნე. თუ ჩემი პირადი უნიკალური გამოცდილება ღმერთთან ურთიერთობისა აცდენილია ეკლესიის, სადაც ღმერთი არის, ასე იგივე ღმერთი არის ჩვენ შორის, რომელიც ჩემშია. და თუ ჩემი უნიკალური ღმერთთან კავშირი აცდენილია აი ამ ერთობას და მასთან წინააღმდეგობაში მოდის, მაშინ ჩემთან არის რაღაცა ხიბლი და ტყუილი. ამიტომ აუცილებელია, რომ საკუთარ თავში არსებული გამოცდილება გადამოწმებული იქნას ეკლესიის ერთობასთან და თვით პავლე მოციქული, რომელსაც ქრისტე ეცხადებოდა და უშუალოდ ასწავლიდა ყველაფერს, ის ადის მოციქულებთან, რომლებიც ქრისტეს ხორცელად იცნობდნენ და თვითონ ამბობს, რომ ავედით გავესაუბრე ძმებს, ხო რამეს არასწორად ხო არ ვაკეთებ, გესმით? არა და მას პირდაპირ ქრისტე ეცხადება. მაინც გადაამოწმე. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ.